ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის როლი მხოლოდ უნდა გამყარდეს და არა შესუსტდეს, ასე გამოეხმაურა ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო დონალდ ტრამპის მიერ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციიდან ამერიკის გასვლის შესახებ აღმასრულებელ განკარგულებაზე ხელის მოწერას. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერის გოუ ძიაკუნის თქმით, ჩინეთი განაგრძობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხარდაჭერას თავისი პასუხისმგებლობის შესრულებაში. ჩინეთი ასევე შეშფოთებულია ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებით პარიზის შეთანხმებიდან გასვლის შესახებ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის როლი მხოლოდ უნდა გაძლიერდეს და არ შესუსტდეს. ჩინეთი, როგორც ყოველთვის, მხარს დაუჭერს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას თავისი მოვალეობების შესრულებაში, საერთაშორისო საზოგადოებრივი ჯანდაცვის თანამშრომლობის გაღრმავებაში, გლობალური ჯანდაცვის მართვის გაძლიერებასა და ადამიანთა ჯანმრთელი საზოგადოების მშენებლობის ხელშეწყობაში. ჩინეთი შეშფოთებულია ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებით პარიზის შეთანხმებებიდან გასვლის შესახებ. კლიმატის ცვლილებები არის საერთო გამოწვევა მთელი კაცობრიობისთვის. არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია თავი არ არიდოს მას და არც ერთი ქვეყანა არ არის იმუნური მის მიმართ.